საქართველოს ოპოზიციის ინტერფრაქციული ჯგუფი მერის საქალაქო სამსახურების ხელმძღვანელებთან შეხვედრებს განაგრძობს. დეპუტატების შეკითხვებს დღეს ქონების მართვისა და იურიდიული სამსახურების წარმომადგენლები პასუხობდნენ. 2010 წელს მუნიციპალიტეტიდან თანამშრომელთა დათხოვნის ფაქტი, მერის შვილობილი კომპანიების სამთვალყურეო საბჭოების დაკომპლექტების წესი და თბილისის ქონების გასაკუთრება ის იყო საკითხები, რომელთა შესახებაც დებატები საქართველოში თითქმის 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ინტერფრაქციული ჯგუფის წევრები დღესვე შეხვდებიან მუნიციპალური შესყიდვების და აუდიტის სამსახურების ხელმძღვანელ პირებსაც უკვე მომდევნო კვირიდან კი თბილისის განვითარების შესახებ საქართველოს ოპოზიციის წევრთა შეკითხვებზე პასუხების გაცემა რაიონული გამგეობის წარმომადგენლებს მოუწევთ. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი თემა უკავშირდება 700 ადამიანის გათავისუფლების საკითხს, რომელიც ბატონი უგულავას მიღებული გადაწყვეტილებით გათავისუფლდა საკრებულოს მერიიდან, რაიონული ასე თქვა გამგეობებიდან. იყო პოლემიკა, იყო 100-ის სხვადასხვაობა. Მე ვისურვებდი რომ შემდეგ შეხვედრაზე, რომელიც ასე ვერდულ სამსახურს რამდენიმე კვირაში ასე თქვა იქნება ჩვენთან იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელზეც პასუხი არ ყოფილა დღეს გამოცემული, იქნება უფრო ამოწურავი პასუხი. დასმული იყო სამეთვალყურეო საბჭოების საკითხი, დასმული იყო თვითმართველობის ორგანოებიდან დათხოვნილი მოქალაქეების, სამსახურიდან წასული მოქალაქეების კანონიერების საკითხი. ეს ჩვენ ვთვლით, რომ აბსოლუტურად კანონთა შესაბამისობაში იყო განხორციელებული, მათ შორის რამდენიმე შემთხვევაში მიმდინარეობს სასამართლო დავაც და ჩვენ მზად ვართ, რომ სწორედ ასე ცივილიზებული გზით იქნეს განხილული ეს საკითხები. ეს არის გაყიდული ქონებები და ამ შემთხვევაში ჩანს გარკვეული კორუფციული სქემებიც. სამწუხაროდ, როგორც სხვა შემთხვევაშიც დღეს, ისევე ამ კონკრეტულ შემთხვევაში ქონების მართვის სამსახურის ხელმძღვანელის მხრიდან იყო სტანდარტული პასუხები. ელემენტრულად არსებობს ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმფცია, ხო? ყველა საკითხი გადაცემული არის სამართალდამცავ ორგანოებში, ისინი შეისწავლიან და თუ რომელიმე ობიექტის პრივატიზებაზე არსებობს რაიმე პასუხისგებლობა, მე მზად ვარ პასუხი ვაკო.